აქ ყველაზე კარგად იგრძნობა ის სიცივე, რა სიცივეც არის და რა პაუზაც აქვს აღებული თეატრს. აი ამ დარბაზის შემხედვარე, ზამთრის დღეებია კიდევ და განსაკუთრებით ისეთ სიცივე იგრძნობა და ის სიცივე რომელიც დღეს თეატრებშია, აი ამ დარბაზს რო შეხედავ, განსაკუთრებით აქ ჩანს, იმიტომ რომ ესე გადაფარებული უმაყურებლო ლაყინული და არ ვიცი ჯერ კიდევ როდის და რა იქნება. Საქმეობისთვის გაჩერება არის ყველაზე სასიკვდილო ამბავი. როდესაც ვერ მუშაობ და შენ ნამუშევარს ხალხს ვერ აჩვენებ. რაც არის დანიშნულება თეატრის და რაც საქმეობის დანიშნულება, ის მოკვდა პირველ რიგში. ჩვენ კი არ გავჩერებული ვართ, მუშაობდით დახურულ სივრცეშიც ვიმუშავეთ, სცენაზეც სპექტაკლებიც გავაკეთეთ, 4-5 პრემიერა გამოვხშით უფრო მეტი შარშან. ვეცადეთ გარე სივრცეშიც გვეთამაშა, ვითამაშეთ კიდევაც, მაგრამ ამ გარე სივრცეს აქვს ერთი პრობლემა. Ჩვენ თეატრები მზად არ იყო, რომ ყველა სპექტაკლი გარე სივრცეში ეთამაშა. ამიტომ მომავალი წლიდან ყველა სპექტაკლი, რომელსაც გავაკეთებთ ალბათ, იქნება ადაპტირებული იმაზე, რომ აი და ღმერთმა ნუ აღქნას, რომ გარეთ მოგვიწიოს კიდევ თამაში, რომ იყოს ისეთი სპექტაკლები, რომ ადვილად გადავიდეთ გარე სივრცეებში და ვითამაშოთ. გერმანიის შეთავაზებას განიხილავ ძალიან ბევრი, რომ შეიძლება გერმანიაში დასაქმებით წავიდნენ. აი ეს კერძო თეატრების მსახიობები და კერძო თეატრები უფრო დაზარალდა. ჩემი აზრით კი არა, ეს ესეა. ჩვენ ხელფასს მაინც ვიღებდით ყოველთვიურად და ხელფასი გვეძლეოდა და საარსებო საშუალება ჰქონდა, რომ რაღაცა პანდემიის პერიოდში გამოგვეყენებინა. მინისტრი გამოდიოდა განათლების და გალაპარაკობდა, როდის გაიხსნება სკოლები, როდის გაიხსნება საგანმანათლებლო დაწესებულებები და თეატრზე და ხელოვნებაზე და კულტურაზე არაფერს არ ამბობდა არავინ. ამიტომ ყველაზე ბოლო ვაგონში მოხვდა თეატრები. შეგვეძლოთ ჩვენ გვეთამაშა კიდევაც, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მსგავსი რა ღონისძიებები ჩატარდა, თუნდაც წინა საარჩევნო და არჩევნების მერე შეხვედრები ხდებოდა და ამ 500 კაციან დარბაზში ისედაც არ მოგვაწყდებოდა მაყურებელი და 40 და 50 კაცის რეგულაციებით დასმა სულ თავისუფლად შეიძლებოდა.